ASK lyžiak ir საბჭოთა სტანდარტები თვითონ. ხო და აი რამხელას არ უნდა გაუკეთო ეს მისაფრენი. შემიმტკიცებულება რომ აი მისაფრენი კიდება არ ჭირდება. მაინც აი ძალიან დატვირთული როცა მოდის ხო ფუტკარი. დაბლა ეცემა. ახლა ხალხი. დაკვირდება. Ага, мам, как хотя мы видим по вам. Сантиметр берю. А там я говорю, что там я беру его. А, из кем за чем будет? Табло, товар, ты первый, мой крепа, он хомит за вас. Да что это я весь? Инстинкт, я вам утрою, потому что... აი მე გონი რა თქვა, აი როცა მისაფრენი აქვს, ხო შეიძლება ფიცარი, ну რამდენი სანტიმეტრია? 5, 6, 7, 10. როცა არ აქვს, ხო ეს ფიცარი მისაფრენი. უკვე მისაფრენი დაფა. მისაფრენი დაფა ესენი იყენებენ უკვე მთელ კედელს. სადაც შესაფრენია გაკეთებული. Ну არ ვიცი, თუნდაც უფრთხილდებიან რომ არ დავარდეს დაბლა, მაგრამ მაგით არაფერი არ ხდება, ეხლა თუ დავარდა დაბლა, ბოლობო. შეისვენებს ცოტა ხალხს, მე მაინც აფრინდება და შედის კაში. ეს ძალიან დაიღო. აი, დააკვირდეს. Так, час, то хочешь, как тебе было. Их лес тайсвен сейчас в футкаре. Да, так. Эти порбули прям хотели. Тайсвен. А, где мы уже чем его да? ნახეთ. და აფრინდა შევით. ეხლა ესეც ეხლა რამენაირად. და ისვენებს კარგად. და შედის. აი ეს მდედა მე ხარ ნატყვენებს.